ساجرشي سام رونالد تلبيت نوبل كورورت لاشي جالام ده مثل دامسون بلبس أورخيدياني أوتوموبيل بيتوزت تلبيت إن بوبولار ولي سانتورو مأخلا دامسون بلتن نار لبو بس دانيس تيس موت أسر دبلي إمبراستورتوريز دامو لاشي جالاشي تشاس بريز دان تاوس بيوري جابس أدري لبرو بخالي سوفل با بروبلم بس إيتس نوم سومتا أوساخ سروبا سوچيويس ناخد چواني ريبورتاجي لچ خوميدان სამკურნალო წლების ცნობილი კურორტი ლაშიჭალა დამსვენებლების ნაკლებობას განიცდის. მიზეზი კი მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურაა. სანატორიუმამდე მისასვლელი გზა იმდენად დაზიანებულია, რომ დამსვენებლებს ბარგის გადატანა მაღალი გამავლობის მანქანებით უწევთ. თავრობა უნდა მიხედოს. ადგილობრივი მოსახლეობა ამას ვერ გაწმდება. თავის ხარჯებით ამას ვერაფერს ვერ გააკეთებს ყველაფერს. ინფრასტრუქტურა ისეთი, როგორიც იყო 80-იან წლებში, ახლა აღარ არის. ვეღარ ვიცანი, კურორტი ზე გატყიურებულია. გზების საშინელი. რა ვიცი მე. ამ გზის გულისთვის ალბათ მართლა ვერავინ ვერ მოვდივართ, აკეთ თუ არა. მე პირადად იმდენად ვიყავი მაშინ ცუდად, რომ ჭირდებოდა, მაგრამ ვერ ამოვდიოდი, გზა არა. მჟავე წყლები, რომელიც აქ გადმოედინება, წყაროებადაა დაყოფილი და თითოეულ მათგანს უნიკალური სამკურნალო თვისებები აქვს. აქ არის ნავლის წყალსვეზახით, გეპატიტ სე გეპატიტზე მკურნალობენ, კენჭოვან დაავადებებზე, ქრონიკული უჯრედის დაავადებებზე, რომელიც უნიკალური არის. ანალოგი არ აქვს საქართველოში. საგერის რაიონის გამგებლის განმარტებით ადგილობრივი ბიუჯეტიდან მხოლოდ დროებითი გზის გაყვანაა შესაძლებელი. ინფრასტრუქტურის სრულად მოსაწესრიგებლად ცენტრალური ხელისუფლების დახმარება საჭირო. დღეს დახვა უკვე ძიმე ტექნიკის საშუალებით ჩვენ დაგეგმილი გვაქვს გაწმენდა, ისე რომ ნებისმიერი მანქანასთვის გამლადი იყოს ეს გზა. ამ წუთში დღევანდელი მდგომარეობით სამწუხაროდ მხოლოდ ორხიდიანი მანქანებით შეიძლება იქნისლა. მაშინ როდესაც ხელისუფლებისთვის ერთ-ერთ მთავარ პრიორიტეტს ტურიზმი წარმოადგენს სამკურნალო წყლების ცნობილი ლაშიჭალა, თამამად შეიძლება ითქვას, რომ გარე სამყაროს უგზოობის გამო მოწყვეტილია. ადამიანებს, ვისთვისაც კურორტ სასიცოცხლო მნიშვნელობა აქვს, ამ გზის გავლა ექსტრემალურ სიტუაციაში უხდებათ.